კურსორის სტუმარია ფოთის ცენტრალური საავადმყოფო ბომონდის ბავშთა COVID პედიატრიული განყოფილების მთავარი ექიმი, ხელმძღვანელი ქალბატონი, პედიატრი, ბავშთა ექიმი, ქალბატონი. ნინო კირთაძე, საღამოშვიდობისა, ქალბატონინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი და ჩვენი ქალაქის სტუმარი. ქალბატონ ნინო, გახლავთ ქუთაისიდან მოწვეული ექიმი. ქალბატონინო, რამდენი ხანია რაც ფოთის ცენტრალურ საავადმყოფო ბომონდში გაიხსნა ბავშთა COVID განყოფილება და დღეისათვის რამდენი ბავშვი ირიცხება თქვენს კლინიკაში? გაიხსნა 8 ნოემბერს ჩვენი განყოფილება, ამუშავდა 8 ნოემბრიდან დღემდე გავლილი არის 64 ბავშვი. დღესაც, ну, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს შემოსვლა ბავშვების. როგორი სირთულით მიმდინარეობს პატარებში COVID ინფექცია? ჩვენ ვიცით, რომ დიდებში გარკვეულწილად იწვევს, ასაკოვან ადამიანებში, მოწყვლა ჯგუფებში იწვევს გართულებებს, სამწუხაროდ არის ლეტალური შედეგებიც, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ბავშვებში შედარებით იოლ ფორმებში მიმდინარეობს. რომ ნამდვილად გეთანხმებით იმასთან შედარებით, ჩვენ ახლა ვმუშაოთ, ну, დიდებთანაც მაქვს ნამუშევარი. იმასთან შედარებით, ვიდრე დიდები არიან, ბავშვები შედარებით იოლად გამოდიან, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ყველა ერთნაირად მიდის და ყველგან ერთნაირად მიდის. სიტუაცია, რა თქმა უნდა, სახიფათო არის COVID-ისთვის ისეთი ბავშვები, რომლებიც დაავადებული არიან რაიმე დაავადებით მანამდე. ამისთვის საოცრებად საქან გაშვა და როგორც გაიგებს შობელი უნდა მიმართოს ექიმს. ისე ერთიანად რო ავიღოთ ყველა ბავშვის შედეგებით, კმაყოფილი ვართ, განკურნებადია, ჩვეულებრივ ვირუსივით მიდის და გამოჯანმრთელებული ბავშვებიც ბევრი არიან. თითქმის ამ 60 ბავშვიდან, ვინც ჩვენთან მოგმართეს, მხოლოდ ერთი ბავშვის შემთხვევაში იყო გართულება, შემოსულიყო სუთქვის წვავე უკმარისობით და იქ დაზიანების ხარისხი იყო მაღალი, ფილტვის დაზიანების ხარისხი, რომელიც იქვე ნახევარ საათში გადაყვანილი იყო ციციშვილის საავადმყოფოში და ღმერთის მადლობა, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდა და მშვიდობით. დანარჩენ შემთხვევაში საშუალო სიმძიმის ბავშვები არიან, ტემპერატურები გრძელდება რამოდენიმე დღე, მაღალი ტემპერატურა და საშიშროება, ზუსტად ეს არის პატარა ბავშვებში, რომ არ განვითარდეს, თქვათ, სხვა ვირუსის დროსაც შეიძლება განვითარდეს, თქვათ, იქ კრუჩხა რამდან, ნუ მშობლები დაშინებული არიან, რა თქმა უნდა, და მომართავენ როგორც კი ტემპერატურას, უჭირს დაწევა, ანტიპირატურ საშუალებებზე არ მოქმედებს დიდაც ანტიპირატური საშუალება ამ დროს და ამ შემთხვევაში მოგმართავენ ჩვენ. რამდენიმე დღეში, ანუ ბავშვები უკეთესად არიან. რამდენიმე დღე უწევს დაყოვნება კლინიკაში? დაყოვნება კლინიკაში შეგვიძლია დავაყოლოთ, ну, სანამ ბავშვი კარგად არ იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ 10 დღე გვაქვს იმის ისა, რომ ბავშვი იწვეს საავადმყოფოში. თუმცა არიან ბავშვები, რომლებიც აი ვაკურდებით და 3 დღის განმავლობაში ტემპერატურა აღარ არის, ბავშვი აქტიურია, მიიღო საკვები, სითხეები მიიღო და აღარ არის საჭიროება იმისა, ზოგიერთ მშობელი თავისი მოთხოვნით შეუძლია ხელწერილის საფუძველზე თქვა 5 დღეში, 7 დღეში წავიდეს ბინას. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ადამიანებში, ზრდასრულ ადამიანებში მიმდინარეობს იოლ ფორმებში COVID ინფექცია, 12 დღე აქვს მას ინკუბაციის პერიოდი. ამ შემთხვევაში პატარებში, არასრულ წლუნებში რამდენი დღე გრძელდება ინკუბაცია? ეს არის პატარებში და საათი 12 დღე. რაც შეეხება სოციალური დისტანციის დაცვას, პირბადის ხმარებას, ჩვენ ვიცით, რომ დიდებში ყოველთვის მოგვიწოდებენ, არსებობს სოციალური დისტანცია, არსებობს პირბადე. როგორ ახერხებთ და თქვენი რეკომენდაცია რა იქნება იმ მშობლებისთვის, ვისაც პატარები ყავს? Ну, რა თქმა უნდა, მშობლებმა უნდა დაეცვან თავი და კიდევ ერთხელ არის ერთი რაღაც კიდე, რომ აი მშობლები, რომლებსაც ჩვენთან მომართვიანობა ჰქონდათ და ბავშვები იყვნენ COVID ინფიცირებული, იყო რამოდენიმე მშობელი, რომელსაც აცრა ჰქონდა გაკეთებული და მას არ ჰქონდა ინფექცია, არ დაუდასტურდა ჩატარებული ტესტის შედეგად და რა ვიცი, კიდევ ერთხელ ეს იმისაბამია, რომ მოუწოდო ყველას, რომ აიცრან და დავიცვათ ჩვენი შვილები, შვილიშვილები და საზოგადოება საერთოდ ამ სენისგან და შეუწყოთ ხელი აცრა. ეს ყველაზე ისეთი მისაწოდომი არის ჩვენთვის ახლა და ალბათ ყველაზე ჭკვიანურია, რომ აიცრას მშობლები და ამითი დავიცვათ მისი შვილები. ქალბატონინო, მოგეხსენებათ პატარა ბავშვის მართვა და ერთ ოთახში იზოლაციაში მოხვედრა ძალიან რთულია. როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს თქვენს გუნდთან ერთად, რომ მაგალითად 10 პატარა თავის მშობელთან ერთად COVID განყოფილებაში იყოს 10 დღის ან 12 დღის განმავლობაში მოთავსებული? ძალიან რთულია მართლაც. არიან ბავშვები, რომლებიც განიცდიან ძალიან ამას, არიან სტრესულ მდგომარეობაში და არის ისეთი ბავშვები, რომლებიც თქვა აუტიზმით არიან დაავადებული, ასეთ ბავშვებს ძალიან უჭირთ, ანუ ერთ სივრცეში და ერთ რაღაცაში ისა და რა ვიცი, ყველაფერს ვთვლით
ფერადო ცხოვრება რაც შეგვიძლია ზოგჯერ ვახატებთ ზოგჯერ ჩვენი თვითონ თანამშრომლები როგორც ჯამბაზები ისე ექცევიან ამ ბავშვებს და ხან სათამაშოებს თავაზობთ ხან მუსიკას ჩართავთ ხოლმე ვაცეკვებთ ხოლმე და ბუშტებიც აქტუალური თემა უყართ ბავშვებს ბუშტის გაბერას და თან პლუს ამას ჯანმრთელობისთვის რეკომენდაცია ერთ-ერთი ეგარი ბუშტის ბერვაში ვაჯიბრებთ ერთმანეთს რომელი უფრო კარგად გაბერავს რომელი მეც გაბერავს და ამაში უფრო ხერხს გაკყავთ დრო გაკყავს დრო კი ბატონო ბატონო ნინო გვიახლოვდება ომიკრონი უფრო სწორად შემოვიდა უკვე სამცხეროდ საქართველოში თუ გაქვთ ინფორმაცია რა გართულებებს იწვევს არასრულ წლობებში და როგორ მიმდინარეობს ბავშვებში არის უკვე არის დაფიქსირებული რამდენიმე შემთხვევა რამდენადაც ვიცი მაგრამ ნუ მე მინდა ვთქვა რომ და ვიმედოვნებ რომ ასე იქნება რომ ეს ომიკრონი იქნება ალბათ ბოლო ეტაპი ამ ესა ვირუსის და ნუ პანდემია დასრულდება დასრულდება ამით ალბათ 2022 წელში ხალბატონინო რამდენ საწოლზია გათვლილი ფოთი ცენტრალურ საავადმყოფო ბომონტში კოვიდ პედიატრიული განყოფილება და ერთდროულად რამდენი პატარას მიღება შეგიძლიათ ალბათ მშობლებთან ერთად მოდიან ხო მარტო ბავშვი ერთად მოდიან მარტო ბავშვი არა და ჩვენ მშობლებსაც უწევთ ჩვეულებრივ მკურნალობას იქვე ბავშვებთან ერთად ოღონდ რა თქმა უნდა თერაპევტი და ნუ ინფექციონისტი ერთვება მის დანიშნულებაში და ერთად მკურნალობ მშობელს და ბავშვიც და ისე 10 საწოლზია ბავშვი მაგრამ ქონია შემთხვევა როცა მოსულა ორი შვილი თქვათ და რაღაცა ერთდროულად 14 ბავშვი გწოლია გამოგვიყენებია თერაპიის თქვათ რომელიმე პალატა და რაც ეხება მომართვიანობას მარტო ფოთის მასშტაბით არის თუ რეგიონის მასშტაბით ოპერირებს რეგიონის მასშტაბით არის მოდის ზუგდიდიც მოდის რავიცხთან ბევრი დასავლეთ ანუ სამეგრელოს რეგიონიდან სამეგრელოს კი საკმაოდ არის დატვირთული მარტოდან არიან კი ბატონო ზუგდიდიდან არიან ახალი წელი გვიახლოვდება რამოდენიმე დღეში შემოაღებს 2022 წელი საქართველოს და სრულიად სამყაროში ახალ წელს და ახალ კარს. ახალ წელს რას აპირებთ თუ გაქვთ განსხვავებული აქტივობა რაიმე დაგეგმილი ან ალბათ ერთად შეხვდებით. ალბათ ერთად შეხვდებით და სურპრიზებიც ალბათ იქნება. და თქონდა წინასწარ არ ვიტყვით ბავშვებისთვის რომლებიც იქნებიან იმჟამად სტაციონარში. გალატონიო მოგეხსენებათ ფოთი დასავლეთის ის ყველაზე უმდაბლესი ტერიტორია სადაც ზღვის დონიდან დაბლა ცხოვრობს მოსახლეობა ფოთის. ამიტომ ნესტი ტენიანობა ყოველთვის მაღალია. რა რეკომენდაციებს მიცემთ მშობლებს? ნუ ამიტომ არის რომ ბრონქიტები უფრო ხშირია და ეხლა შემოსული ფოთელი ბავშვების ანუ კოვიდ ინფექციების პერიოდში ძალიან ხშირია შეტევითი მშრალი ხველა. ანუ ბრონქიტის მაჩვენებელი არის აქ უფრო მეტი და ეს მშობლებს რომ ეკითხებით, ეს არ არის პირველი და ეს არის თქვათ საზოგადოდ ამ ბავშვის ისა. ელემენტარული რაც შეიძლება ყველაზე მეტად არის ჰაერის გამოცვლა, რომელიც უპირველესია და ვერაფერი ვერ შეცვლის ამას. ნუ მითუმეტეს ზამთარია და თუ შესაძლებლობა აკურიან იქნება, სულ რამ იქნება. Ну იქ აღმოსავლეთ საქართველოს მთიანი რეგიონი. მთიანი რეგიონი, კი ბატონო, შეგიძლია შეუძლია მშობელს გამოიყენოს იმუნიტეტის ასაწევად და როგორ გეკითხებიან რომ რა შეიძლება მიცეთ რა რა, ასე კონკრეტულად რაიმე ისეთი არ არის რომ აი თქვა ამ წამას მიცემ და კოვიდი არ დაგემართოს, არ შეგეყაროს რაღაც ესეთი რაღაცები არ ხდება უბრალოდ იმუნურ სისტემას გაძლიერება ჭირდება ბავშვებისთვის, ну რეკომენდაციას ახლა როგორც იმუნიტეტს უხდება ისევე იმას დევიტამინს უწევენ ახლა რეკომენდაციას და ნუ მე შეიძლება გავუწევდა ომეგა 3-ს, რომელიც შეიძლება ზამთრის პერიოდში ბავშვებმა მიიღო. აქტიურად მიიღო. ჩვენს ქალაქში სტუმრად ვგრძანდებით, ჩამოსული ხართ ქუთაისიდან, როგორ მოგწონთ ჩვენი ქალაქი და რა პირობები დაგხვდათ ფოთის ცენტრალურ საავადმყოფო ბომონტში? არის რა შესაბამისი პირობები და როგორ მოგწონთ ჩვენი ქალაქი და ბომონტის ნაწილია და ამიტომ კმაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა. ახალი კლინიკაა ჩვენს ქალაქში. კლინიკაა და ძალიან კარგად არის აღჭურვილი. ძალიან სიმშვიდე, კარგი თანამშრომლები, რა ვიცი, პოზიტიური. საერთოდ მე ვარ პოზიტიური ადამიანი და ყველას ხვდები პოზიტიურად. ჩემთვის ადგილის მოცვლაც თითქმის რაღაცა თითქოს, რა ვიცი, მიადვილდება ასე რომ ვთქვა. იყო პირველად რომ გაიხსნა, ქობულეთშიც ვიყავი ორი თვე, როცა პანდემია მძინვარებდა და ძალიან შევეგუე მხალხს და ძალიან მიყვარს ისე და მინდა მოკითხვა, გადავწე ყველას და მივლოცოთ ამდენი ახალი წელი. მაბედნიერებს ხალხთან ურთიერთობა, ბავშვებთან ურთიერთობა და მინდა ყველა ბედნიერი იყოს და კარგი თვალით შევხედოთ საერთოდ მომავალს და ნუ არ ვიცი, არ შეიძლება ყოველთვის ცუდი ვთქვათ და ცუდი ვიფიქროთ. მოდი შევხედოთ კარგი რა კეთდება, ისიც გავარჩიოთ რომ რა არის კარგი და რა არის ცუდი, მაგრამ ის რაც მართლა ახლა ჩვენ ამ პერიოდში პანდემიისთვის გაკეთდა და ექიმები და
ექთნები და ჩვენი სფერო, რასაც აკეთებს, აი ადამიანობის, რა ვიცი, ყველანაირი ის არის და რა, და დავაფასოთ ცოტა მე მგონი. ძალიან კარგი. ახლა სულ არ ყოფითი არ დავილაპარაკოთ. კიდევ ერთხელ ძალიან კარგი ხდება და არ არის ყველაფერი ისე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ იყავით ჩვენი სტუდიის, ახართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე ტელემაყურებელს ვეთქრო, გავდა ნინო პირდაპირ, ესე ვთქვათ, პალატიდან, საავადმყოფოს კედლებიდან წამოვიყვანეთ, რომ ყოფილიყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მინდა მოგელოცოთ ამდეგე 2022 წელი, ვთქვათ და ვიოცნებოთ და ვისურვოთ, რომ 2022 წელი, როგორც თქვენ ბრძანდეთ, იქნება ნამდვილად კორონა პანდემიის დასრულების ლად გამოცხადებული და ალბათ წლის ბოლოდან თითოეული ჩვენთაგანი დაუბრუნდება ჩვეულ ცხოვრებას, ჩვეულ ცხოვრების რიტმს და ვიმედოვნოთ, რომ 2022 წლის ბოლო აუცილებლად იქნება ნამდვილად პანდემიის დასასრული და ახალი ცხოვრების დასაწყისი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლდათ ქალაქ ფოთის ცენტრალური საავადმყოფო ბოლმონდის COVID პედიატრიული განყოფილების ექიმი, პედიატრი, ქალბატონი ნინო კირთაძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით უკვე მომავალ წლამდე კეთილი სურვილებით ნახვამდის. გონოთ, ეცოლე ყველას. გმადლობთ. უსურვებ ყველას.